ბილწსიტყვაობა ქვეყნის პირველი პირის მიმართ ნაციონალური არხების მიერ დამონტაჟებული კადრები საპარლამენტო უმცირესობის წევრს ცაგარეიშვილს მიხეილ სააკაშვილის მიმართ უცენზურო ფრაზების გამოყენებაში ადანაშაულებენ. თავად ცაგარეიშვილი გაზეთ ალიასთან საუბრისას ბრალდებას პროვოკაციას უწოდებს დააცხადებს რომ მას ზურაბ აბაშიძესთან პირადი საუბარი დაუმონტაჟეს. როცა საქმე თანამოაზრეს ეხება პოლიტიკოსები გინებას და ჩხუბს ადამიანური ემოციებით ხსნიან, როცა ოპონენტს ხულიგნობით. Nationalური არხების მიერ ნაჩვენების სიუჟეტების მიხედვით გია ცაგარეიშვილი ქვეყნის პირველ პირს პირად შეურაცხყოფას აყენებს. გია ცაგარეიშვილი გაზეთ ალიასთან საუბრისას აცხადებს, რომ მისი დამონტაჟებული ხმა ჩანაწერს დაადეს და არანაირი უცენზურო საჯარო მოწოდება არ ყოფილა. აქციაზე მის გვერდით ყოფი ზურაბ აბაშიძე კი ამბობს, რომ არც არაფერი დაუნახავს და არც არაფერი გაუგონია. მე არაფერი არ გამიგია და არაფერს ადგილი არ ქონია ერთი რაცამე შემილია გითხრათ ის არის რომ ხშირად ვიხსმენთ ჩვენ სააკაშვილისგან თვითონ ლანძღვა გინებას და ძალიან კვახე შეფასებებს მის ოპონენტებთან დაკავშირით ამას ძალიან ხშირად ხედავთ საპარლამენტო უმრავლესობა კოლეგას პოლიტიკურ კულტურას უწუნებს და კორექტულობისკენ მოუწოდებს არსებობს პოლიტიკური მორალი და მიმაჩნია რომ ლანძღვა გინება, ერთმანეთის შეურაცხყოფა, რაღაცა დამცირება. ეს არის ყველაზე საუკეთესო ხერხი პოლიტიკოსისათვის, რათა თავის პოლიტიკური აზრები გამოაქვეყნოს და გახადოს საჯარო. ქართულ რეალობაში საჯარო პირების პოლიტიკური მორალისგან შორს ყოფი ქმედებები არც ისე იშვიათია. მიშა, შენი გამზრდელი! ფსიქოლოგი რამაზ საყვარელიძე მსგავს აგრესიას ქართული ტემპერამენტით ხსნის და პოლიტიკოსების მთავარ შეცდომაზე საუბრობს. მაშინაც კი, როდესაც არ დგას ჟურნალისტის წინ და ოფიციალურ ინტერვიუს არ იძლევა, უნდა დააკვირდეს თავის სიტყვას და საქციელს. მოსახლეობას არ უყვართ არც ბილწსიტყვაობა, არც აგრესიულობა. მეცხრე არხი მთელი დღის განმავლობაში უშედეგოდ ცდილობდა გია ცაგარეიშვილთან დაკავშირებას. ის დღეს არც პარლამენტში გამოჩენილა და არც ჩვენი სატელეფონო ზარისთვის უპასუხია.